რუსლანში ყაზბეგის პირველ ნომერში 36 ოჯახი ავარიულ კორპუსში ცხოვრობს. მოსახლეობის თრმით მათი პრობლემა არჩევნების წინ ყოველთვის აქტუალური ხდება. თუმცა უკვე 10 წელი ესენი ქვემო ქართლის გუბერნატორისა და ქალაქის ხელმძღვანელობისგან დახმარებას უშედეგოდ ითხოვენ. ავარიული კორპუსის მდგომარეობა და ადგილობრივი ხელისუფლების დაპირება ჩვენ სიუჟეტში. რუსთავში ყაზბეგის პირველ ნომერში 4-სართულიანი ავარიული კორპუსის სადარბაზოებსა და ოთახებში გაჩენილი ბზარები თითი დღე იზრდება. კორპუსის მკვიდრები ამბობენ, რომ აქ ცხოვრებაც უფრო და უფრო საშიში ხდება. არაერთი უშედეგო მცდელობის შემდეგ ბევრ მათგანს პრობლემის მოგვარების იმედი აღარ აქვს. ამ ბზარებმა მოიმატა, საძირკველმა დაიწია, კედლები გადაიხსნა, ოთახებში ძალიან ცუდი მდგომარეობა ქონდათ. შეგპირდნენ, ეხლა თანხა არა აქვთ. თანხა არ აქვს და აი რა დღეში ვარ. ის კი სადაცაა ჩამოვარდებ. ავარიული კორპუსის მცხოვრებნი ამბობენ, რომ მათი პრობლემა ქალაქის ხელისუფლებისთვის აქტუალური ყოველი არჩევნების წინ ხდება. არჩევნების წინ მოვიდა გენაცვალე, უკვე გადაწყვეტილია თქვენი ბინის რემონტიო და ყველაფერი, მაგრამ ჩაი არ ამარჩევნება, არაფერი არ გაკეთებულა. აგერ მეორე არჩევნები მოდის კიდე. ბინები ქვაშოვნინე ჩაოლებულად იქირავეთო და გარემონტებას დავიწყებთო რა. სამთვეშიო თვითონ თქვენ თვითონ იშოვეთ და სუყოლანიო და ვიშოვეთ ყველაფერი, უნდა გადავსულიყავი და უარი გითხრას რომ არაო. ეცხრი არხმა რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარე კახარ გურგენიძესა და მერიის მოადგილე დავით ჯაფარიძესთან დაკავშირებას სცადა, თუმცა მათ ჩვენთან შეხვედრა არ ისურვეს. პასუხისგაცემა კი პრესამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელს, თამარ აკუბარდიას დაავალეს. საქმის კურსია რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს და ყველა შესაბამისი უწყება. თანხების მობილიზება მოხდება დაახლოებით აგვისტოს ბოლოსთვის და სექტემბრის დასაწყისისთვის პირველი გამაგრების სამუშაოები ყაზბეგის პირველ ნომერში ჩატარდება. არსებობს თუ არა რეალურად ამ შენობის რეაბილიტაციის პროგრამა უცნობია. ცნობილი მხოლოდ ის არის, რომ ამ რეაბილიტაციას ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას ისევ არჩევნების წინ პირდება.